20 წლის მირიან კაპანაძე სასულიერო სემინარიის სტუდენტია. სულ ცოტა ხნის წინ კლინიკა გულში სასწრაფო ოპერაცია გაუკეთდა. დიაგნოზით ბარძაყის ვენის ფლოტირებადი თრომბი, რაც იმას ნიშნავს, რომ ფეხის არეში მოძრაობა თრომბა ფილტვის იმპაქტი გამოიწვია. ფეხში ბარძაყის ვენაში არის მოძრავი თრომბი, რომლის ნაწილიც ფრაგმენტიც წავიდა ფილტვის არტერიაში და ამას მოყვა შემდგომი გართულება ფილტვის ინფარქტი. თრომბი მქონდა შემოაწუხა. მირიანს თრომბი მოულოდნელად განუვითარდა. დედა მარინა კაპანაძე აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის სასწრაფო საოპერაციო იყო, სხვა კლინიკებმა ფულის არ ქონის გამო ოპერაციაზე უარი უთხრეს. უფულობით იმ წუთში ოპერაცია არ გაუკეთესო. ტრომბი ისეთი რამეა, იმ წუთში უნდა გაკეთებულიყო ოპერაცია. გადავიღე ტომოგრაფია, რომელიც ღირს 450 ლარი. მოვედი ბატონ ელიასთან და სასწრაფო საოპერაციო არის. მირიანის მკურნალობა, ოპერაცია და სხვა ხარჯები დაახლოებით 6000 ლარს აღწევს. 3000 ლარად ღირებული ოპერაცია, 450 ლარად ღირებული ტომოგრაფია. ამას კი სტაციონარის 90 ლარი ემატება ყოველდღიურად. მირიანმა კლინიკაში უკვე 5 დღე დაყო და კიდევ დაახლოებით 2 კვირა საავადმყოფოში უნდა გაატაროს, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ სტაციონარის თანხა თითქმის 2000 ლარს მიაღწევს. მირიანის დედა ეკლესიაში მესანთლედ მუშაობს და ოჯახისთვის ეს ერთადერთი შემოსავალია. ამიტომ ხარჯების დაფარვა ნათესავების და მეზობლების დახმარებით მოახერხეს. მასზე ჯანდაცვის არანაირი პროგრამა არ ვრცელდება. მიუხედავად იმისა, რომ მირიანს ტკივილები აწუხებს, მდგომარეობა სტაბილური და დამაკმაყოფილებელია. დაავადება შემდგომ მკურნალობას და მეთვალყურეობას საჭიროებს. სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადებებში წამყვანი ადგილი გულის დაავადებებს უჭირავს. გულის ქირურგიის სახელმწიფო პროგრამაში ჯერ კიდევ 2008 წელს ასაკი განსაზღვრული არ იყო. ასაკობრივი ბარიერი 2009 წლიდან ჩნდება. პროგრამით მოსარგებლეები არიან 50 წლის და მეტი ასაკის საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც ესაჭიროებათ კარდიოქირურგიული მკურნალობა. 60 წლის და მეტი ასაკის მოქალაქეები, რომლებსაც ესაჭიროებათ კორონარული ანგიოპლასტიკა. გულის თანდაყოლილი მანკით დაავადებული საქართველოს მოქალაქეები, რომელთაც ესაჭიროებათ კარდიოქირურგიული მკურნალობა. დასანანია ის, რომ 60 წლის ზემოთ არის პაციენტებში და ეხლა აორტოკორონარულ შუნტირება 50 წლამდე დაწიეს, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. ვინაიდან როგორც გითხარით, ეს დაავადება გაახალგაზრდა და ამ ახალგაზრდებს უხდებათ მთლიანად თანხის გადახდა, იმიტომ რომ ასაკის გამო სახელმწიფო ვერ აფინანსებს ამას. ამას უნდა გადახედვა აუცილებლად, ასაკის ბარიერი მოხსნილი უნდა იყოს. პროცენტულად იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც გულის ზოგიერთი იშემიური და რევმატული დაავადებებით არიან ავად და დაფინანსებაში ვერ ხვდებიან, ასეთია. სტენოკარდია ანგინა პექტორის დიაგნოზით 60 წლამდე 3456 დაავადებულია რეგისტრირებული, რაც საერთო რაოდენობის დაახლოებით 35% შეადგენს. არასტაბილური სტენოკარდიით დაავადებულთა დიდი წილი 60 წლამდე ასაკობრივ ჭრილში ჯდება და სულ რეგისტრირებულთა რაოდენობის 40% შეადგენს. გულის ქრონიკული იშემიური დაავადებების სტატისტიკით 18-დან 59 წლის ჩათვლით ასაკობრივ ჭრილში საერთო რეგისტრირებული რაოდენობის 20% 4205 დაავადებული ხდება. პროგრამის ბიუჯეტი 2010 წელს 8,459,500 ლარი იყო. 2011 წელს კი თითქმის 2 მილიონი შემცირდა და 6,801,300 ლარი იქნება. ექსპერტები აცხადებენ, რომ ოპერაცია და მკურნალობა ძვირადღირებულია. არსებული ბიუჯეტი კი მცირეა და მალე იწურება. ამიტომ პროგრამით განსაზღვრული სეგმენტიც კი ზოგჯერ დაფინანსების გარეშე რჩება. არ არის საკმარისი ნამდვილად. არც იმ სეგმენტის. არა, იმ სეგმენტის ისეც არ არის. იმიტომ რიქში უდგება ჩემ პაციენტებს თქვა, როდეს იქნება ოპერაცია და როგორ შეიძლება გული თავამტყოფი, რომელსაც ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას რიქში ჩა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის 2009 წლის სტატისტიკური მონაცემებით სიკვდილიანობის ძირითადი მიზეზების მიხედვით 55% სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადებები დომინირებს. რომ თანხები დაიზოგოს და აი ამ ქირურგიულ ჩარევებს პრევენცია, პროფილაქტიკაზე უნდა დაეხარჯოს თანხები. ცხოვრების ჯანსაღი წესი უნდა დამკვიდრდეს და პროფილაქტიკური გასინჯვები უნდა იყოს. პოლიკლინიკებში, ამბულატორიებში უფასო. პროფილაქტიკა ჩვენთან არის ძალიან დაბალ დონეზე. ამიტომ ამდენი დაავადებული გულის შემირ დაავადებით. სისხლის მიმოქცევის სისტემის ავადმყოფობებში მოსახლეობის სტატისტიკა ოფიციალური მონაცემებით ასე გამოიყურება. 2007 წელს 71,000, 2008 წელს 74,000, ხოლო 2009 წელს 96,000.
Radikaluri mastokomii, simsimnis meori stadiis diagnozit, ormut daut hitris nino doluzashus, sasrapo onkologiuri operatsia gauketta. Sul shemtkhovit aghmovachina, ese gamtsva gerdis areshi, da kheli ro shevakhe, nu aghmochta ro zalyan gamagrebuli mkonda kwertskhis doneze, albat kwertskhis somis doneze. Mashinve mivakitkhe ekims, ese onkologiurshi, baton gian emsadzes. Da analizebis shedegad aghmochta ro საოპერაციო ვიყავი. ნინო დოლუზაშვილის ოჯახი ხუთი წევრისაგან შედგება, თუმცა შემოსავლის ერთადერთ წყაროს მისი მეუღლის არასტაბილური ხელფასი წარმოადგენს. ქალბატონი ნინო აცხადებს, რომ მისი ოპერაცია, ანალიზები და ყველა საჭირო პროცედურა 3000 ლარზე მეტი დაჯდა. ასეთი ხარჯი კი მისი ოჯახისათვის საკმაოდ დიდი ტვირთი იყო. ამიტომ ეს ხარჯები სრულად საზღვარგარეთ მცხოვრებმა მისმა ძმამ გადაიხადა. Ავად ყოფილობდი, მუშაობდი, მაგრამ მერე მითხრეს, რომ არ შეიძლება, ნუ 6 თვე მაინც უნდა ხელი არ უნდა ამოძრაო, მითხრეს, არა, ციწყას ჩაყოფაზე უარი. Ნუ არაფერი არ უნდა გამეკეთებინე ფაქტიურად. არ უნდა გავაკეთო. ამჟამად ვარ უმუშევარი. ონკოლოგიური პაციენტებისათვის საქართველოში ონკოლოგიურ დაავადებათა დიაგნოსტიკისა და მკურნალობის სახელმწიფო პროგრამა ფუნქციონირებს. Programmași asakobriu barieri orieta schatlidan chindeba, da programis mosargeblebi chdebian bavshvebi, aseve 60 წლის და მეტი ასაკის საქართველოს მოქალაქეები. Ექსპერტების თქმით, კიბოთი ადამიანი ძირითადად 40-დან 60 წლამდე ავადდება. Ჯანდაცვის ონკოლოგიურ პროგრამაში კი აღნიშნული ასაკობრივი რისკჯგუფი გათვალისწინებული არ არის. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოში 40-დან 60 წლამდე ასაკობრივ ჭრილში 640.100 ქალი ხვდება. Ქალბატონ ნინოს ჯანდაცვის პროგრამა არ შეეხო. Ის სახელმწიფოს მიერ განსაზღვრულ ასაკობრივ ზღვარს ვერ აკმაყოფილებდა. მანუსახსრობის გამო ქიმიოთერაპიის კურსის გავლა ვეღარ შეძლო, რომელიც ექიმა პროფილაქტიკის მიზნით დაუნიშნა. მას ერთი სრული კურსი ესაჭიროებოდა, რომლის ღირებულებაც 1000 ლარია. Აუცილებლად ყოველ 6 თვეში ერთხელ მაინც უნდა მივაკითხო, მაგრამ ესეც თანხებთან არის დაკავშირებული, როგორც იცით და ჯერჯერობით ვერ მივდივარ. Სოფლიოში ქალის ონკოლოგიურ დაავადებებს შორის წამყვანი ადგილი მკერდის კიბოს უჭირავს. ბოლო 20 წლის განმავლობაში სარძევე ჯირკვლების ავთვისებიანი სიმსივნური დაავადების შემთხვევების რიცხვი 40%-ით გაიზარდა. ქალთა ავთვისებიან სიმსივნურ დაავადებებში პირველ ადგილზე 36%-ით საქართველოში სარძევე ჯირკვლების კიბოა. ონკოლოგიური პროგრამის ბიუჯეტმა 2010 წელს 5.057.400 ლარი შეადგინა. პროგრამის ბიუჯეტი 2011 წელსაც უცვლელი დარჩება. Სახელმწიფოს მიერ მკურნალობის თანადაფინანსება ოფიციალური მონაცემებით 70% შეადგენს. პაციენტი კი თანხის 30% იხდის. პროგრამაში მითითებულია, რომ მამოლოგიური ოპერაცია 1180 ლარი ღირს, საიდანაც 750 ლარს სახელმწიფო ფარავს. 380 ლარს კი პაციენტის თანაგადახდა შეადგენს. აქ არის საუბარი სტანდარტულ ოპერაციაზე. როდესაც არ არის ჩართული აქ ქიმიოთერაპია ან სხეულთერაპია და ასე შემდეგ. ეს არის სტანდარტული ოპერაცია. Mastektomias ვეძახით ჩვენ ასე რადიკალურ მასტექტომიას. სახელმწიფო პროგრამაში არ არის გათვალისწინებული ოპერაციამდელი ანალიზები. ოპერაციის შემდგომ მთელი თვის განმავლობაში ყოველდღიურად საჭირო გადახოვები, რომლის საცალო ღირებულება 20 ლარს შეადგენს. ამას კი სტაციონალური მომსახურების 100 ლარი და კიდევ მრავალი სხვა ხარჯი ემატება. იმ შემთხვევაში თუ ადამიანი ასაკობრივ ზღვარს აკმაყოფილებს, ბიუჯეტი მას ქიმიოთერაპიის მხოლოდ ერთი კურსის 50%-ს უფინანსებს. არადა პაციენტს შესაძლოა 10-12 კურსი დასჭირდეს, თუ კი დაავადება შორს წასული და გართულებულია. ექიმები აცხადებენ, რომ პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე შესაძლოა მისი მკურნალობა რამდენიმე 1000 ლარიც დაჯდეს. ის ბიუჯეტი, რომელიც ონკოლოგისტვის არის გამოყოფილი, რასაკვირველი არ არის საკმარისი. Და ეს ბიუჯეტი ფარავს 60 წელს ზემოთ და ბავშვების პროგრამას. რაც შეეხება შუალედს, შუალედში თუ ადამიანი დაზღვეულია, მაშინ სადაზღვეო კომპანიამ უნდა დაფაროს, თუ ადამიანი უნწეთა პროგრამაშია შეტანილი და ეს მათი რიცხვი დამეთანხმეთ, რომ დიდია, მაშინ მთლიანად უნწეთა პროგრამა ფარავს. თუმცა როგორც კლინიცისტი ონკოლოგი, რომელიც ქირურგიაში მოღვაწეობ, შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ დიდია იმ ხალხის რაოდენობა, ვინც ვერ ხდება აი ამ ვერცერტ კატეგორიაში. Და მათ უწევთ ამის გადახდა. ეს მათთვის საკმაოდ მძიმე ტვირთია. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ თოიძე აცხადებს, რომ ონკოლოგიის სფეროში მოთხოვნის სრულად დასაკმაყოფილებლად საქართველოს საკმარისი რესურსები არ გააჩნია.
Ой, მისათვის რომ ონკოლოგიის მთლიანი მოთხოვნილება საქართველოში და დაკმაყოფილდეს საჭიროა ჩვენ ჯანდაცვით ბიუჯეტში რაც თანხები გვაქვს თითქმის ორჯერ იმაზე უფრო მეტი. რისი საშუალება ჯერჯერობით საქართველოს არ გააჩნია. ოფიციალური სტატისტიკით საქართველოში მკერდის კიბოს დიაგნოზის დადგენიდან 5 წლის შემდეგ სიცოცხლის ქალების მხოლოდ 50% ინარჩუნებს. მაშინ როცა განვითარებულ ქვეყნებში იგივე მაჩვენებელი 80% შეადგენს. Statistikuri მონაცემების მიხედვით საქართველოში სარძევე ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნის შემთხვევათა დაახლოებით 8% დაავადების პირველ, 33% მეორე, ხოლო 59% მესამე და მეოთხე სტადიებზე გამოვლინდა. მძიმე სურათი სიმსივნეების ზოგად სტატისტიკაშიც ნარჩუნდება. 2009 წლის მონაცემებით ავთვისებიანი სიმსივნეების ახალი შემთხვევების დაახლოებით 24% დაავადების პირველ და მეორე სტადიებზე, 25% მესამე, ხოლო 49% მეოთხე სტადიაზე გამოვლინდა. როგორც წესი ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ ძირითადად პაციენტები პირველ მეორე მესამე სტადიაშიც კი ცოცხლობენ დიდხანს და რაც შეეხება მეოთხე სტადიას, რა თქმა უნდა, ეს უფრო ფატალური მომენტია, რა თქმა უნდა, აქ უფრო მეტად არის ძირითადად საუბარი სიცოცხლის გახანგრძლივებაზე და სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებაზე. ექიმები თვლიან, რომ დაავადების სიმპტომების ცოდნის დეფიციტით, ინფორმაციის სიმცირით და ხშირ შემთხვევაში მძიმე სოციალური მდგომარეობით არის განპირობებული ის ფაქტი, რომ დაავადებათა დიაგნოსტიკა როგორც წესი გვიან და უკურნებელ სტადიაზე ხდება. პრინციპში პაციენტის გამოკვლევა დიდი მნიშვნელობა პრევენციულ უზრუნველყოფაში იქნება გამოდნე, რომ ონკოლოგიური დაავადება აი დღეს არ თქვა დღეს კარგად არის და ხვალ მეორე დღეს არ აჩნდება. ამას გარკვეული პერიოდი და რამდენიმე წელიც გიჭირდება, რომ ონკოლოგიური პათოლოგია ჩამოყალიბდეს. ამ შენობაში მედიკოსები სწორედ პრევენციისა და სკრინინგის მიმართულებით მუშაობენ. საქართველოს სკრინინგის ეროვნული ცენტრი 2008 წლიდან ფუნქციონირებს. ექსპერტები აცხადებენ, რომ სკრინინგი როგორც მოსახლეობას, ასევე სახელმწიფოს გაცილებით იაფი დაუჯდება, ვიდრე უკვე დაავადებულის მკურნალობა. პრაქტიკულად სრული განკურნება არის შესაძლებელი ადრეული კიბოს შემთხვევაში, ნებისმიერი ლოკალიზაციის კიბოს დროს. ეროვნულ ცენტრში 40-დან 70 წლამდე ქალბატონებისათვის მკერდის კიბოს სკრინინგი, 25-დან 75 წლამდე ქალბატონებისათვის საშვილოსნო სხელის, 50-დან 70 წლამდე მამაკაცების პროსტატის და 50-დან 70 წლამდე ორივე სქესისათვის მსხვილნაწლავის სკრინინგი ტარდება. ეს ხარჯები ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტიდან ფინანსდება. დედაქალაქის გარდა აღნიშნული მომსახურებები უფასოა აჭარის, იმერეთის, ქვემო ქართლისა და კახეთის რეგიონებში, სადაც ხარჯები ცენტრალური ბიუჯეტიდან იფარება. მათთვის, ვინც ცენტრის ასაკობრივ ზღვარს ვერ აკმაყოფილებს, ფასები შემდეგნაირია: მკერდის კიბოს სკრინინგი 24 ლარი, საშვილოსნო სყელი 20 დარბა, პროსტატა 15, მსხვილნაწლავის სკრინინგი კი 16 ლარი ღირს. ჩვენ პირიქით ფიქრობთ, რომ ხელმისაწვდომობა გაიზარდოს, რომ გაფართოვდეს გეოგრაფიული არეალი თბილისში კიდევ დამატებითი ცენტრების გახსნით და რაც თავარია მოხდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით ამის გაფართოვება. მაშინ რასაკვირველია ბიუჯეტი არ იქნება საკმარისი. ეროვნული სკრინინგ ცენტრის ბიუჯეტი 2011 წელს 1,225,000 ლარით განისაზღვრა. როგორც ცენტრში აცხადებენ, არსებული ბიუჯეტი მიზნობრივი ჯგუფის მხოლოდ 25%-ის დაფარვის საშუალებას იძლევა. მაშინ როცა განვითარებულ ქვეყნებში სკრინინგის ხელმისაწვდომობა მიზნობრივი ჯგუფის დაახლოებით 70-80% შეადგენს. საქართველოში ჯანდაცვის სისტემაში ბავშვებისთვის, ასევე 60 წლის და მეტი ასაკის პაციენტებისათვის ფუნქციონირებს სახელმწიფო დაფინანსების ჯანდაცვის პროგრამები. 3-დან 60 წლამდე ასაკობრივი სეგმენტისათვის კი სახელმწიფომ 5-ლარიანი დაზღვევა შექმნა. გამონაკლის წარმოადგენს სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი მოსახლეობა, რომლისთვისაც განსხვავებული ტიპის დაზღვევა მოქმედებს. ჩვენ გამოდივართ ახალ ინიციატივით, შევქმნათ ხელმისაწვდომი დაზღვევის ახალი სახელმწიფო პროგრამა სახელმწიფო თანადაფინანსებით. თანადაფინანსების პირობებში 2009 წლის 1 მარტიდან 30 ივნისის ჩათვლით ყველა მსურველს შეუძლია შეიძინოს იაფი სადაზღვევო პაკეტი და 1 წლის მანძილზე 20 ლარზე ნაკლებად მიიღოს 8000 ლარის სამედიცინო მომსახურეობა. პროგრამის მონაწილე შეიძლება გახდეს 3-დან 60 წლამდე ასაკის ნებისმიერი მოქალაქე, გარდა სახელმწიფო სახსრებით უკვე დაზღვეული პირებისა. პროგრამის ბიუჯეტი განისაზღვრება 11,750,000 ლარით, დათქვამია პროგრამაში. ხუთლარიანი დაზღვევა, ეგრეთ წოდებული იაფი დაზღვევა, ქვეყანაში შემოღებულ იქნა იმის გამო, რომ პრაქტიკულად გაჩნდა ქვეყანაში ვაკუუმი საზოგადოებისთვის სამედიცინო სერვისების მიწოდების თვალსაზრისით. ჩვენ ვერაფრით ვერ გვექნება იმის ილუზია, რომ ვთქვათ,
სერვისული პროგრამის, რომელიც პარავდა, ვთქვათ, ონკოლოგიას, პარავდა კარდიოქირურგიას, იმის ჩანაცვლება მომხდარიყო იაფი დაზღვევით უშუალოდ, რომელიც საკმაოდ ლიმიტირებულად ფარავდა მარტო ურგენტულ შემთხვევებს. სამინისტროს თავდაპირველი გათვლებით დაახლოებით 9.5 მილიონი ადამიანი უნდა დაზღვეულიყო, თუმცა შედეგად მხოლოდ 120,000 ადამიანი დაეზღვა. Programam zustat erti celi funkcionira. 2010 წელს დაზღვეული 120,000 ადამიანიდან კი მომდენო წელს იმავე სერვისით, მაშინ როცა სახელმწიფო სუბსიდირება დასრულდა, რამდენიმე ათეულმა ადამიანმა ისარგებლა. Იმიტომ მე დავსვამდი კითხვას ესე, რომ 120,000 კაცი რო შევიდა სისტემაში, ვინ გამოიყენა ეს შესვლა მეორე წელს, როცა მოხსნილი იყო უკვე სუბსიდირება, მაგრამ ადამიანი უკვე სისტემის ნაწილი იყო, ვინ გამოიყენა იმისათვის, რომ სისტემაში დამკვიდრებულიყო? და ეს არის ძალიან ცოტა. ათეულები. რეალურად ამ დაზღვევამ არც საზოგადოებას, არც თითოეულ მოქალაქეს და არც ზოგადად სადაზღვევო კულტურას რეალურად შეიძლება ითქვას არც არაფერი არ შემატა. თუმცა როგორც აღმოჩნდა, გათვლა არასწორი იყო საბოლოო შედეგიდან გამომდინარე იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფომ ამ პროექტის დაფინანსება შეწყვიტა. 2011 წლის ბიუჯეტში ხუთლარიანი იაფი დაზღვევა აღარ მოხდა. 3-დან 60 წლამდე ასაკის ის მოქალაქეები, რომლებიც ჯანდაცვის პროგრამებში გათვალისწინებული არა, ახლა ხუთლარიანი იაფი დაზღვევის გარეშეც დარჩნენ. ყავს 72 წლის პენსიონერი მამა, რომელიც არის სასწრაფო საოპერაციო. დიაგნოზით ორმხრივი დისალაზიური კოქსართროზი. უჭირს მოძრაობა და განიცდის გაუსაძლის ტკივილებს. თუ სახელმწიფოს გააჩნია რაიმე ბერკეტები იმისთვის, რომ დაეხმაროს თავის მოქალაქეს, რომელიც 85-ლარიანი პენსიით ვერ ახერხებს ტკივილების გაყუჩებას, დამეხმარეთ. ამ წერილით იაგამცემლიძემ ჯანდაცვის სამინისტროს მიმართა, რათა ოპერაციისათვის საჭირო თანხა 6200 ლარი კლინიკის ანგარიშზე გადაერიცხა. მამას უკვე თითქმის 4 წელია, რაც საწუხებს ეს დაავადება. დაავადებას ჰქვია ორმხრივი კოქსართროზი, რაც გამოიხატება იმაში, რომ არის მენჯბარძაყის მენჯბარძაყი არის სახეცვლილი უკვე. მკურნალობა ამასთან დაკავშირებით არ ჩატარები არანაირი. გითხრა ექიმმა, რომ ეს არის პირდაპირ საოპერაციო. ეს მკურნალობას არ ექვემდებარება. ზალგამცემლიძე პენსიონერია და ზესტაფონის რაიონში მარტო ცხოვრობს. მისი არც ერთი შვილი არ მუშაობს. ერთადერთი შემოსავალი სიდის არასტაბილური ხელფასია, რის გამოც ბანკში სესხის აღება ვერ მოახერხეს. ტკივილის გაყუჩების ერთადერთ საშუალებად კი ოპერაცია რჩება. ბარდაში როი ის არის კოჩი რაღაცა. არის დაცილებული ამ ხელა. და არის მარილები ამოდელი შეცვლე. როშდები, ვეღარ ვგები, დავწები მიწის დადგომა. მერე ჩამეძინება პატარა, პატარა ხალი, ერთი ნახევარსა დევიჯნე, დავიწყებ ტკივილს, გამეღვიძებ აღამძინავს. ზალგამცემლიძე დაზღვეული არ არის, რადგან სადაზღვევო ასაკს გადაცილებულია. ის ასევე ვერ მოხვდა სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფ სოციალურად დაუცველთა ერთიან ბაზაში. ჯანდაცვის სამინისტრომ ქალბატონ იას თხოვნა არ დააკმაყოფილა. სამინისტროში შემოსული ინდივიდუალური თხოვნების მოცულობა სამწუხაროდ მკვეთრად აღემატება რეფერალური დახმარების 2010 წლის სახელმწიფო პროგრამებისათვის გამოყოფილ ფინანსურ რესურსს, რის გამოც ამ ეტაპზე მოკლებული ვართ თქვენი თხოვნის დაკმაყოფილების შესაძლებლობას. ღმერთზე ღვერწები, მამკვალი უსიფ, აღარ შემიძლია მე უკვე. პროგრამის მოსარგებლეთა შორის არიან რეფერალური პროგრამა 3,225,600 ლარი, საქართველოს ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირთა გადაუდებელი სამედიცინო დახმარება 468,360 ლარი, ასევე საქართველოს ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირთა და მათი ოჯახის წევრთა გეგმიური სამედიცინო დახმარება 307,962 ლარი, ყოფილი უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირების ოჯახის წევრთა სამედიცინო დაზღვევის კომპონენტი 5,000 ლარი და კიდევ რამდენიმე კომპონენტი. ჯანდაცვის რეფერალური პროგრამით მოქალაქეების ინდივიდუალური თხოვნები სპეციალური კომისიის მიერ განიხილება. 2-1 და იგივე დაავადების შემთხვევაში კომისიის გადასაწყვეტია, რომელი მოქალაქის თხოვნა დაკმაყოფილდება. ეს პროგრამები რასაკვირველია, გაცილებით უფრო ხარჯიანია და არაეფექტურია. ის ზოგადად საზოგადოების ჯანდაცვაზე არაისახება, იმიტომ რომ იქ არის ძალიან სუბიექტური მიდგომები და როდესაც რეფერალური პროგრამები მუშაობს იმის ხარჯზე, თუ რომელი კომისია სუბიექტურად რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს რასაკვირველია, არ არის სწორი. ეს არ არის
ყველაზე დიდი ოდენობის თანხა ივლისში და აპრილში, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე გამოიღო. აპრილში რეფერალური პროგრამის ფარგლებში გაცემული დაფინანსება ივლისისთვისაც 9 მილიონი დაჭარბებს. 2011 წელს პროგრამის ბიუჯეტი 4 მილიონ 200 000 ლარი იქნება. 2010 წელს კი რეფერალური პროგრამის ბიუჯეტი 13 მილიონ ლარზე მეტი იყო და 4713 პაციენტი დაფინანსდა. თუმცა საქართველოს კანონმდებლობის 51 მუხლის თანახმად ამ ადამიანების ვინაობა, დაფინანსების რაოდენობა და თარიღი უცნობია. ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ვერ უზრუნველყოფს მთლიანი მოცულობით იმ სამედიცინო დახმარებას, რომელიც ესაჭიროება მოსახლეობას. მთლიანად ვერ ფარავს. მთელი ტექნოლოგიები, რომელიც საჭიროა თქვა ამ დაავადებების მოვლისა და პატრონობისათვის და მათი არდაშვებისათვის, სამწუხაროდ სხვადასხვა მიზეზების გამო სახელმწიფოში ჯერჯერობით არ არის. ექიმები და ექსპერტები მიიჩნევენ, რომ გამოსავალი პირველად ჯანდაცვაშია. პრევენციას ეკუთვნის სწორედ პირველადი ჯანდაცვის რგოლზე, როცა ვსაუბრობდით. აი ეს არის დაავადებათა პრევენცია. ანუ სახელმწიფოს გაცილებით უფრო იაფი დაუჯდება პროფილაქტიკა დაავადებების, ვიდრე შემდგომ მათი მკურნალობა. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციით მისმა წევრმა ქვეყნებმა განსაკუთრებული ყურადღება პირველად ჯანდაცვას უნდა მიაქციონ. თუმცა მიუხედავად ამისა, დაავადებათა ადრეული გამოვლენისა და სკრინინგის პროგრამის ბიუჯეტი 2011 წელს წინა საანგარიშო წელთან შედარებით დაახლოებით 200 000 ლარი შემცირდა და 2 მილიონ 446 000 ლარი შეადგინა. 2010 წელს ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 1,610 მილიონ 715 700 ლარი იყო. 2011 წელს დაახლოებით 4 მილიონი შემცირდა. თუმცა გაიზარდა სამინისტროს ცენტრალური აპარატის ბიუჯეტი და 2011 წლისათვის 8 მილიონ 108500 ლარი შეადგინა. არსებული ბიუჯეტიც იძლევა იმის საშუალებას, რომ გაცილებით უკეთესი ჯანდაცვა გქონდეს, ვიდრე გვაქვს დღეს. უფრო ხარისხიანი და უფრო მოცულობითი. რასაკვირველია ხელმისაწვდომი, მარტივი გამოსავალი, რომელიც მდგომარეობს მხოლოდ იმაში, რომ ხელისუფლებამ გამოიჩინოს პოლიტიკური ნება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ 2010 წლის ანგარიში გამოაქვეყნა სახელმწიფოს მიერ ჯანდაცვის სისტემაში ერთსულ მოსახლეზე გაწეული ხარჯის მიხედვით შემდეგი სურათი გამოიკვეთა. საქართველო $35, აზერბაიჯანი $38, სომხეთი $63, უკრაინა $121, რუსეთი $116, თურქეთი $320, ლიტვა $523, ხოლო ესტონეთი $640. სახელმწიფოს მიერ ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯის პროცენტული მაჩვენებლები ასე გამოიყურება. ესტონეთი 76%, ბელორუსია 75%, ლიტვა 73%, უკრაინა 47%, სომხეთი 47%, აზერბაიჯანი 26%, საქართველო 18%. ეს იმას ნიშნავს, რომ სამედიცინო მომსახურებაზე მოსახლეობა საკუთარი ჯიბიდან დაახლოებით 82% იხდის. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის 193 წევრ ქვეყანას შორის სახელმწიფო დაფინანსების მიხედვით საქართველო ბოლოდან მეორე ადგილზეა. ის მხოლოდ მიანმარსა და გვინეას უსწრებს.